მოგესალმებით, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება რესტორან დერგში. მე კავარ, დღეს მე თქვენ გიმასპინძლებთ. Რესტორნის მშენებლობა 2020 წელს დაიწყეთ და როცა მშენებლობა მივიდა იმ ეტაპზე, რომ და შეგვერჩია კარფანჯარა, ტენტი და ვიტრაჟი, რა თქმა უნდა, ყოველგვარი განხილვის გარეშე ჩვენ მივაკითხეთ კომპანია დიოს. ჩვენს რესტორანს აქვს განსაკუთრებული ექსტერიერი და ინტერიერი და შესაბამისად კარფანჯრის ფერი ერთი და იგივე არ მოუხვდებოდა როგორც გარეთ ისე შიგნით. ამიტომ ინტერიერში კარფანჯორა სხვა ფერი გვაქვს, გარეთ სხვა ფერი. ჩვენი რესტორანი მდებარეობს კახეთში, საქართველოს მზიან მხარეში და რა თქმა უნდა, გაჩნდა მოთხოვნა ტენტების, აქაც დიო დაგვეხმარა. ტერასის მთელ პერიმეტრზე დამონტაჟებული გვაქვს მზისგან დამცავი ტენტები, რომელიც დიდ კომფორტს უქმნის ჩვენ სტუმრებს და არატარებს მზის სხივს და სიცხეს. გადმოვინაცვლეთ დერგის ტერასაზე, როგორც ხედავთ, აქ გვაქვს ვიტრაჟი დამონტაჟებული ინგლისური ტიხრებით, რომელიც ჩემი აზრით ძალიან უხვდება ჩვენს დიზაინს და უფრო მსუბუქს და დახვეწილს ხდის. ახლა ვიმყოფებით რესტორანი დერგის სანადიმო დარბაზში. როგორც ხედავთ, აქ განსხვავებული დიზაინის კარი გვაქვს, ცოტა რთული შესასრულებელი იყო ტექნიკურად, მაგრამ რა თქმა უნდა, დიომ ამასაც ადვილად გაართვა თავი. ძალიან კმაყოფილები ვართ კომპანია დიოს მომსახურეობით და პროდუქციით. იგეგმება ახალი პროექტი. ჩვენ ავირჩიეთ დიო და რა თქმა უნდა, მომავალშიც სიამოვნებით ვითანამშრომლებთ.